ამბროლაურში კი მოსამზადებელი სამუშაოები თითქმის დასრულებულია. სადგურის მოედანზე ახლა იმ სცენის მონტაჟს ასრულებენ, სადაც ქართული ოცნების ლიდერი სიტყვით უნდა გამოვიდეს. თავდაპირველად კოალიციის ადგილობრივი შტაბი აქციისთვის ადგილს ცენტრალურ მოედანზე ითხოვდა, თუმცა გამგეობამ, ისევე როგორც წინა შემთხვევებში, ამ ტერიტორიის გამოყოფაზე უარი თქვა. მალხაზ ჭკადუას ჩავთავთ ახლა ამბროლაურიდან. პირდაპირ ეთერში მალხაზ, რა ხდება ამ დროისთვის ამბროლაურში, როგორ მემზადებიან აქციისთვის? დიახ, როგორც ხედავ, ჩემ ზურგს უკან სრულდება იმ სცენის მონტაჟი, სადაც გამართება ქართული ოცნების ლიდერთა გამოსვლა. ესენი მიმართავენ რაჭის მოსახლეობას. პრინციპში დღევანდელი აქცია ამბროლაურში იქნება შემაჯამებელი აქცია იმ ბოლო ორი დღის მოვლენებისა, რაც იმართებოდა რაჭასა და ლეჩხუმში. ბიძინა ივანიშვილი უკვე ამ სცენიდან მიესალმება ქართული ოცნების მხარდამჭერებს და საშუალებას მისცემს საკუთარი პროგრამის პრიორიტეტები კიდევ ერთხელ მოისმინოს აქაურმა ელექტორატმა. რაც შეეხება მოსამზადებელ შოუებს, ის დაახლოებით 1 საათში უკვე დასრულდება. ჩვენ ვესაუბრეთ ამბროლაურში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს დავით არახველიძეს, რომელმაც კონკრეტული ფაქტები გაგვაცნო, თუ როგორ უშლიდნენ კოალიციის წევრებს აქციის მომზადებაში. დავით არახველიძის კომენტარს ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. სოფელ კონჭკარაში შეხვედრის შედეგად ჩვენი ერთ-ერთი კოორდინატორი შეეკამათა არასწორად მოსაუბრე აი მაღაჩინოსაც. ამის გამო იქვე არაფერი არ ყოფილა. ღამის 11 საათზე უკვე ნაშრომ მდგომარეობაში მიადგნენ, გამოიყვანეს სახლიდან, უპირებდნენ ცემას და მოითხოვდნენ მის რომ გოდიშის მოხდეს. და ესენი არიან, ესე იგი, შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი მაღალჩინოსანი ცერცვაძე მიხეილი, დედით არის ფანჭკარიდან, მისი დედის კვალია კახეთელიძე და მეორე ჭარბაძე რეზო, რომელიც ასევე ფანჭკარიდან არის სამუშაოები. შემდგომ ადგილობრივმა მოსახლეობამ ხმაურზე გამოსულმა შეძლო რომ დაეშოშმინებინათ ეს სიტუაცია. როგორც შენგან გაიგოთ, ამ თამაყურებელმა დღევანდელ აქციასაც, ისევ როგორც წინამორბედებსაც დააკვირდება ორი არასამთავრობო ორგანიზაციის დამკვირვებელთა მისია. ისინი დააკვირდებიან მოვლენას, თუ რა მოვლენებს ექნება ადგილი ამ მოედანზე, რომელიც გახლავთ ამბროლაურის სადგურის ერთ-ერთი მთავარი მოედანი. რაც შეეხება სამართლა დამცველებს, ისინი დაახლოებით 1 საათია უკვე იმყოფებიან. ერთი ბრიგადა საპატრულო პოლიციის აკვირდება სიტუაციას, თუმცა რაიმე კონტაქტი თქვათ აქციის მონაწილეებსა და უფრო სწორად აქციის ორგანიზატორებს სადა მათ შორის ჯერჯერობით არ მომხდარა. რაც შეეხება თავად აქციის კიდევ ერთ სამზადისს და მის დეტალს, პროცესის სამზადისს კიდევ ერთ დეტალს, ახალგაზრდები კოლონებით მოძრაობენ ამბროლაურის ქუჩებში და მოუწოდებენ ადგილობრივებს შეუერთდნენ აქციას, რომელიც ყველა ინფორმაციით გამართება ზუსტად 3 საათში. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი სწორედ ამ მოედნიდან მიესალმება ხალხს სწორედ საღამოს 6 საათზე. მადლობა მალხაზ, ეს იყო მალხაზ ჭკადუა, რომელიც ამბროლაურიდან პირდაპირ ეთერში საუბრობდა.